Hey, მოგესალმებით, მეგობრებო, მოგესალმებით ყველას. დავბრუნდი ახალი და საინტერესო ვიდეოთი. ახლა ჩვენ ვიმოყოფებით კუშჩუს ტბაზე. ეს არის მარნეულში, მარნეულის ერთ-ერთი სოფელი. საკმაოდ საინტერესო ტბაზე ვართ და რა ხდება ყველაზე მნიშვნელოვანი. ახლა ვიმოყოფებით ჩვენ იმიტომ, რომ წლის შეჯამება გვაქვს, წლის ბოლო ტურნირი, ესე იგი ტივტივის ფედერაციის 10 საუკეთესო სპორტსმენი და ფიდერის ფედერაციის 10 საუკეთესო სპორტსმენი, ანუ 10-10-ზე ვიჯიბრებით ერთმანეთს. მეგობრული ტურნირი გვაქვს, ვფიქრობ, რომ ძალიან საინტერესო, სახალისო და თევზუხვი ტურნირი უნდა გამოვიდეს. ამ ტბაში ბინადრობს კობრი, დაახლოებით 200-დან 200 გრამიდან 5 კილომდე, 6 კილომდე. და საკმაოდ საინტერესო წარიმართება დარწმუნებულივარ დღევანდელი დღე. მე დასაკვებს აუცილებლად მოუზილავ, გაჩვენებ თუ რა დასაკვებს გამოვიყენებ. ეს იქნება ნებისმიერ შემთხვევაში ფლაგმანი და ძირითადად ფლაგმანის აღჭურვილობით ვითევზავებთ დღეს ჩვენ. ჯოხიდან დაწყებული, დასაკვებით დამთავრებული. ნახოთ, გადავიდეთ ახლა დასაკვების მოზილვაზე და როგორი დასაკვები გამოგვივა, ყველაფერს აუცილებლად ნახავთ. მეგობრებო, მოუზილოთ დასაკვები ნებისმიერ შემთხვევაში. აუცილებლად გაჩვენებ თუ რას გამოვიყენებ. ჯერჯერობით სატყვარები გადავალოდოთ გვერდით. ბევრი სიმინდი, ჩვენს აქ არომატიზატორები, ნიკოლოზ გარსოსი და დასაკვებს გამოვიყენებ აუცილებლად ფლაგმანის ბრენდის. ნებისმიერ შემთხვევაში ფლაგმანი გვექნება გამოყენებული, რადგანაც ძალიან ბევრ ბოლო გასვლებში საკმაოდ დიდი და კარგი შედეგი მოგვიტანა ჩვენ ფლაგმანის დასაკვებმა, რომელიც შეგიძლიათ ნებისმიერ მაღაზიაში შეიძინოთ, საქართველოში, თბილისში მეტუმეტეს. ისე რომ შეგიძლიათ იკითხოთ ფლაგმანის სხვადასხვა არომატებით, ეს არის შოკოლადე, ეს არის მარწყვი, ქლიავი, კონკრეტულად თევზებზე შემდეგ გათვლილი ეს იქნება კობრი, კარჩხანა, თუნდაც შამაია საკმაოდ კარგი დასაკვები არის და მოკლედ რეკომენდაციას უწევ ფლაგმანის დასაკვებს. და ჩვენ წარმოგვიდგენთ სამი ვარიანტი, უფრო სწორედ სამი შეკრა. ეს გახლავთ პირველ რიგში მარწყვის არომატი, შემდეგ შოკოლადი, რომელიც დასაკვებად საკმაოდ კარგად მუშაობს. ასევე ჩვენ გამოყენებული გვექნება სიმინდი, თუმცა დასაკვებში თავიდანვე არ შეურევს, რა თქმა უნდა, ჩვენ სიმინდს. ეს უფრო შურდულით დაკვებისთვის გვექნება გამოყენებული და ორი ვარიანტი გვაქვს არომატიზატორი, რომელსაც წყალში გაურევთ, ეს იქნება მარწყვი და მეორე გვაქვს ჩვენ კოწახური. Ну, ალბათ მარწყვზე შევაჩერებ ამ შემთხვევაში არჩევანს და მოდით ნელა შეგვიძლია უკვე დავიწყოთ დასაკვების მოზილვა. Ну, სატყვარებს რაც შეეხება, გამოყენებული გვექნება წითელი და თეთრი ჭია, ასევე სიმინდი ნებისმიერ შემთხვევაში, რადგანაც ამ კონკრეტულ წყალსაცავში პატარა ტბაზე ძალიან ბევრი კობრი ბინადრობს. იქნება ეს 200-300 გრამიდან დაწყებული, 5 კილომდე შესაძლებელია დავიჭიროთ. დარწმუნებული ვარ, ძალიან კარგი ტურნირი იქნება. მოდი ცოტა ხანი ისინი გვერდით გადავდოთ და დავიწყოთ დასაკვების ჩაყრა. პირველ რიგში ესეთი მარწყვის არომატი გვაქვს. დავიჭირეთ, დიდი ალბათობით კობრუნია. ნახოთ აბა. პატარა ნახე როგორ ლოცირებს. რა ჯანზე ხარ ბიჭო, მოდი დამენახ. კარგი ხარ. ოპა, მოდი აქ. ესეთი ნორმალური ზომის სარკისებური დავიჭირეთ. კიდევ ერთი კობრუნია სავარაუდოდ. ვიბეთ. აქ ძალიან ბევრი ხე
ამას კი არც უნდა დამოსაყვანებადე, მაგრამ მაინც ტურნირი როცა არის, უნდა იფრთხილო რომ არ გაგიქცეს. ყველაფერს ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. Рагацас мивакенит ჩვენ დაბა მუხამეთ. ძალი კიდევ ესეთი პატარა კობრი. ანახანაო, ანახან არ მიჯერებს ხოლმე. Да? Вот я к щенаклюсь. Дерти цали. Hey guys, ეს დაიჭირეთ. აა, ბიჭო, რასაკეთებ? აქ ხვენია? აქ ხვენია, ვისა ჩხუბები შენ? მოდი ამოიყვანე, მიდი. თაი შეცურება ეს მაგ მომენტია. ოპა. ეს ასწორებს თო. კამერა ისე გამოაცურა. ართალიც პატარაა, მაგრამ ამაზე ბევრი დიდებიც ყავს ჩვენ. თევზი შესანახ ბადეში თან ბევრი. ამიტომ იმედი მაქვს რომ ჩვენს ოპონენტს დავამარცხებთ. მეგობრებო, ბოლო წუთი მიმდინარეობს ტურნირის და ვასრულებ ჩვენს თევზაობას. უკვე შეგვიძლია ჩავხსნათ მონტაჟი და მოემზადოთ რომ თევზი ავწონოთ, ნახოთ რა რაოდენობა და რამდენი კილოგრამი დაიჭირეთ. სავარაუდოდ ჩვენს ოპონენტს გვერდზე მოგავს დიდი ალბათობით ვაჭობეთ წონაში, თუმცა ეს არის გუნდური ტურნირი, გუნდმა უნდა მოაგროვოს საერთო ჯამში ქულები. ანუ აგიხსნით რო პრინციპი როგორი არის. მაგალითად ჩვენს მარჯვენა მხარეს ზის ერთი ადამიანი, ანუ ფიდერმენი, შემდეგ ტივტივისტი, ფიდერმენი, ტივტივისტი და ესე გამოტოვებით, ანუ ერთი მეორის მიყოლებით შედავთ ტივტივისტი, ფიდერმენი. ანუ რა ხდება? მე ვზივარ კუთხეში, თუ მე მოვიგე ჩემს მარჯვენა მშდომრო ფიდერმენს, მე დამეტრება ერთი გულა, მაგრამ რადგანაც ფიდერმენი ჩვენ ტივტივისტებს შორის ზის, თუ ორივეს მოვიგებ, შესაბამისად ორი ქულა, თუ ერთს მოვიგებ ერთი ქულა, თუ ერთს მოვიგებ ნული ქულა. ანუ ძალიან მარტივი ლოგიკით შეჯამდება ქულები. ნახოთ, დაველოდოთ ახლა აწონებს, შემდეგ გადავიდეთ უკვე შეჯამებაზე ქულების და საბოლოო ჯამში ნახოთ ვინ გახდება გამარჯვებული დღევანდელი მეგობრული ტურნირისა. ოქში ის ნახე რა ხილაში ეს როდის გამოიყვანა შუმაძე გამოყვანილი ხო არ კალა ის ისე გამოყავდა ეს იოსონა გამოყავდა კილოა 12 11920 არა ეს რა რამე იყო მოიყვანა ისიც წითელ ჯერდა იგი
6-ით. მაგრამ წიწაწიაზე ის 4 ცალი დავიჭერდი კიდე კარგი. 6 და რაღაც 6-ია. 6 კილო და 360. აქ თუ არ ჩავარდი, კაი. დამთავრდა მორიგი ტურნირი. მოდი მე გადავიღებ. კიდერის წინააღმდეგ. რომელიც ტარდება ტრადიციულად ყოველ წელს, წელს უკვე მესამედ და მე ფიდერის სახელით დიდი მადლობა ტიტუის ფედერაციას იმისთვის, რომ ესეთი ლამაზი ტურნირის ინიციატივა წარმოვიდა სუპირველად თქვენგან 3 წლის წინ. ეს ტურნირი არის უბრალოდ 3 წელია ვაგებ. ესეთი ამხანაგური შეხვედრის სახის არ არის არანაირი რეიტინგი აქ. უბრალოდ ეს ტურნირი ემსახურება მხოლოდ და მხოლოდ იმას, რომ ჩვენ საერთოდ საქართველოში მოთევზავე სპორტსმენებმა რაჩელება მეტი ვიურთიერთოთ, ვიმეგობროთ და რაც თავარია გავძლოთ ერთმანეთს გამოცდილება. ყოველ ტურნირზე თითოეული ჩვენთაგანი რაღაცას სწავლობთ. ის ქულები და ის წონები, თქვა რაც ახლა ამ ფურცაზე წერია, ჩვენც ნიშნავს მხოლოდ და მხოლოდ იმას, რომ თითოეულ ჩვენგანს კიდევ ბევრი რაღაცა გვაქვს გამოსასწორებელი და დასახვეწი. იმისათვის, რომ საქართველო ადრე თუ გვიან საერთაშორისო არენაზე წარდგეს ღირსეული სპორტსმენებით ნებისმიერ სათევზაო დისციპლინაში. დღევანდელ ტურნირს რაც შეეხება, პირველ რიგში დიდი მადლობა კუშუს ტბას მასპინძლობისთვის და გულითადი დახვედრისთვის. მადლობა თქვენ. დიდი მადლობა თითოეულ სპორტსმენს იმისთვის, რომ აი სიგნალის ფინიში სიგნალამდე თავდაუზოგავად იბრძოდით. არ იყო საერთოდ სტაბილური კენკვა, ზოგი იჭერდა ტურნირის დასაწყისში, ზოგმა ბოლო საათში ან ბოლო ნახევარ საათში ამოყარა საკმაოდ დიდი წონა. საბოლოო ჯამში გამარჯვა ისე მეგობრობამ ტიტუის და ფიდერის. მაინც გვაჯობა. ხოლო, გაჩერდება ქულებს. ქულები გადანაწილდა აი ესე. ფიდერს აქვს 14 ქულა დღევანდელ შეხვედრაში და ტიტუას აქვს 3 ქულა. თუმცა წონებს შევადარებ თითეული გონდისას, არც ესეთი სხვაობაა როგორც აი ამ ქულებში ჩანს. ფიდერის სპორტსმენების დაჭერილი თევზის წონა საერთო რაოდენობა შეესაბამება 63 კილო და 870 გრამი. ხოლო ტივტივის ფედერაციის სპორტსმენების მიერ დაჭერილი თევზის წონა არის 41 კილო და 660 გრამი. ბრავო. გაჩერდება სპორტულ თევზჭერას. ეს წონები ნიშნავს იმას, რომ დღეს დაახლოებით 100 კილო თევზი ჩვენ დაუბრუნეთ ტბას და ჩავსით ტბაში. პირველ რიგში მადლობა ფიდერის ფედერაციას, რომ წამოვიდა ესეთ შეთავაზებაზე და ჩვენთან ერთად, ჩვენ თქვენთან ერთად ვეწევით ესეთ კარგ საქმეს, რომ პოპულარიზაციას უკეთებთ სპორტულ თევზჭერას, რაც მეტი ხალხი შემოგვიერთება. ათრომდა საქართველოს ბუნებისთვის და საქართველოს წყალსაცავებისთვის კარგი არის ეს. ანარს დიდი მადლობა, რომ მიგვიღო ესეთ არაჩვეულებრივ ადგილას. გამოჩენილი. დიდი მადლობა ანარ. გამოჩენილია. ღმერთმა ხელი მოგიმართოს, რომ ესეთ კაი საქმეში გვერდში გვიდგახარ და ყველანაირად პატივს გცე. ჩვენ ჩვენს გვერდით გვიგულეთ. ყველა მონაწილეს დიდი მადლობა დღევანდელი დღისთვის. მადლობა. აი, შინა, მოვიდე. ვინც ფიგურებს არც ახლა იქ ლაივში როგორ ისმის შემიხო, მაგრამ აი გიორგი დადებს ალბათ მალე ამ ვიდეოს. ზუსტად ერთი კვირის შემდეგ, 25 ოქტომბერს რუსთავის პარკის ტბაზე მოხდება სპორტული თევზჭერის ფედერაციის
ჩემპიონთა გამოვლენა სხვადასხვა დისციპლინაში. მოგეხსენებათ, რომ საქართველოში 4 ფედერაცია არსებობს სპორტული თევზჭერის, რომელიც ატარებს ეროვნულ ჩემპიონატს. ნიშნავს იმას, რომ სხვადასხვა სტილში ჩვენ ყავს ეროვნული ჩემპიონები, ზოგ სტილში გუნდური, ზოგან პირადი გამარჯვებულები. და წესპირულად მოხდება ის, რომ ყველა ეს ფედერაცია ერთად, ანუ სპორტული და სამოყვარულო თევზჭერის ფედერაციის ეგიდით, 25 ოქტომბერს რუსთავის პარკის ტბაში ჩაატარებს ჩემპიონთა დიდ დაჯილდოებას, ესე დავარქვით. ხოლო მანამდე ჩატარდება თევზომანია, ესეც არის არარეიტინგული სამოყვარულო ტურნირი, სადაც მონაწილეობა ნებისმიერ სულს შეუძლია. ტივტივით, ფლეტით და ფიდერით თევზაობაში. და ვინც უბრალოდ თევზაობით ხართ დაინტერესებული, ვინც გულშემატკივრობთ სპორტულ თევზაობას, უბრალოდ შეგიძლიათ ერთი ლამაზი კვირად გაჩუქოთ თქვენ თავს და ჩვენს და გამოისეირნოთ 25 ოქტომბერს რუსთავის პარკში და გულშემატკივროთ თევზომანიაზე და ასევე გულშემატკივროთ ჩემპიონებს ტივტივაში, ფიდერში, კარფიშინგში და სპინინგში. ყველა წარმატებული თევზაობა, მეტი ჯანსაღი ცხოვრების წესი, მეტი ზრუნვა გარემოზე. ყველა წარმატებულ თევზაობას გესურვებთ. კარგად იყავით.